Ramatsa nabijebi gadaidga. Ramatsa Rusev sasholeba misa, esakitkhebi yolat moegvarebina. Amitom kitkhovi martla arsebobs politikuri kitkhovi. Sakoshvat kvam kapio da tsalsakhad tsitatebi damak zepiradvitsi. 2007 წლის 12 დეკემბერს რომ რუსებს მასთან წამოწდათ რომ მათ ცხინვალი არ აინტერესებს. ამიტომ კითხვა არსებობს სად და როდის წამოწდათ რუსებს რომ მათ ცხინვალი არ აინტერესებს. უნდა თქვას სააკაშვილი თამაშობდა რუსულ თამაშს. ჩემი აზრით ის საჯაროდ თამაშობდა პროამერიკულ თამაშს და რუსები ზუგს უყარებდნენ ვითომ და გიქცმო ცხინვალს და მოდი ვივა გახსოთ ალბათ ვაჭრობა იყო აფხაზეთის გაყოფაზე. იქ რუსეთი კარგად ბოდიში აბოლებდა სააკაშვილს. მან დაუჯერა ამას ყველაფერი და როცა უკვე რუსეთმა გადააგდო ისო ბოდიში ამ ხისა. არა, აღმოჩნდა რომ, ქვია, კარგად, კარგი მარიონეტი აღმოჩნდა რუსეთის ხელში, უფასო მარიონეტი.